როგორ დავეხმაროთ ჩვენ საჯინა ჩაგრას, ხომ? როდესაც ადამიანი, რა თქმა უნდა, ავარჯიშებს თავის მეხსიერებას, თავის მახსოვრობას, მუდმივად მუშაობს განათლებაზე, განვითარებაზე და უყურეთ განათლება ეს არ არის უბრალოდ განათლება კი არა, განვითარება ეს არ არის უბრალოდ ახალი ინფორმაცია შევიტყვე, ხომ? არამედ ნებისმიერი ახალი ინფორმაციის შეტყობასთან ერთად ჩვენ ძველ შეხედულებებს უნდა გადავხედოთ, ხომ? ძველი შეხედულებები, უყურეთ, ადამიანი იზრდება, ადამიანი ვითარდება, ადამიანი ნელ-ნელა გადადის ახალ მოცემულობებში და მუდმივად საჭირო არის გადახედო შენს ძველ რწმუნებულებებს, ხომ? თუ კი 4-5 წლის ბავშვისათვის 100%-იანად კარგად მუშაობს რწმუნებულება, რომ მე მშობლებს უნდა დავუჯერო და მშობლების ნათქვამის მიხედვით ვიმოქმედო, არ ვიცი, 35 წლის ადამიანისათვის ეს დამანგრეველი და გამანადგურებელია. ამიტომ მუდმივად უნდა გადავხედოთ ჩვენს რწმუნებულებებს, ჩვენს ცხოვრების წესებსა და კანონებს იმისათვის, რომ ჩვენი მეხსიერება, ჩვენი მახსოვრობა, ჩვენი მენტალი და ჩვენი აჯნა ჩაკრა იყოს ჯანსაღი.